Io ho le brevi di Perezia, ho ricantato Lexia Pirver. Tavis ho timi tiro, a Mozart, e terzi quasi su per Martin, obiecti, Pirveli registri, più ho le brevi di Perezia, ho ricantato le bavole, ci sono terzi, ma c'è se x is armo e burite, se te usci dios, pe erti, te, x, te, plus, penuri, te, sadas, te, epitmis, i schwartz. Tanto le bisquale sempre armo des punctias. Ac erti punctia de penoli punctia sine servo semuli sonabili punctia bia. Holo ixi gida ucno gram sazie beri punctia. Lertis de penolis cansas de amori punctis cansas presare icneba i schwaleti. Andrena cioè il bambo from erti gantole bello semuli qua i schwartz. Acque unde it quasrum issuare di arce it lebaro ios certi lat categoriae bugi simbraure anu i arabita shaptoci arubris simbraures erti certi isgan shepere sunda ios monaco ti anchuare di idef cioen am gandolebas shevisaulit im dashuebit rom penoli da perti aris issuare zemotemuli uzqueti funkciebi anu penoli da perti e cutunis se i ers se ieri casa spis tanahmat es aris simravle iseti funkciebisa romlepsats i shualedi namdivuri tsuta simravleshi kadaqavt uzqvetat shase kide ertkhov vimeore es aris pirveli registri pivi choulebrivi კანტოლება, დიფერენციალური კანტოლება, განსაზღვრული იშუალეზე, სადაც პ1 და პ0 არის უწყვეტი ცნობილი ფუნქციები, x-ი კი საძიებელი ფუნქცია. ახლა განსაზღვროთ, თუ რა სიმრავლეში უნდა ვეძებოთ ამ კანტოლების ამონახსნი. როგორი უნდა იყოს ამ კანტოლების ამონახსნი? რა კი უცნობი ფუნქცია შედის განტოლებაში თავის წარმოებითან ერთად, ეს ნიშნავს, რომ x ფუნქციას უნდა გააჩნდეს იშუალების ყოველ წერტილში წარმოებული. ამდენად x-ი თვითონ უნდა იყოს უწყვეტი ფუნქცია. გავწეროთ, რომ ამ მონახსნი უნდა იყოს უწყვეტი ფუნქცია, აგრეთვე განსაზღვრული მთელ r შუალედზე. რა კი x-ი უწყვეტი ფუნქცია, p1 და p0-ის უწყვეტი ფუნქციები, ანუ განტოლების მარჯვენა მხარეში გვაქვს უწყვეტი ფუნქცია და გამოდის, რომ x-ის წარმოებულიც იქნება უწყვეტი. ამდენად x-ი უნდა იყოს უწყვეტი თავის წარმოებულთან ერთად. x-ის და მისი წარმოებულიც უნდა ეკუთვნოდეს, უნდა იყოს უწყვეტი ფუნქცია, ეკუთვნოდეს CIR კლასს. მაშასე, ნებისმიერი ფუნქცია, რომელიც უწყვეტია თავის წარმოებულთან ერთად და ერთგანტოლებას აკმაყოფილებს თელს იშუალებზე, წარმოადგენს განტოლების ამონახს. სხვა შორის, ეს ჩანაწერი, სადაც ჩვენ ჩავწერეთ, რომ x-ი თავის წარმოებულთან x-ის და მისი წარმოებულის არის უწყვეტი ფუნქციები, ამისთვის ჩვენ გვაქვს უფრო მოკლე ჩანაწერი, ანუ შემოვიღებთ სიმრავლის ფუნქციებისა, რომლებიც უწყვეტია თავის წარმოებულთან ერთად. ამას ჩავწერთ, ესე იგი ეს ჩანაწერი ეკვივალენტურია ჩანაწერის, რომ x-ი ეკუთვნის c i r, კიდე დავწერთ c1. ანუ c1 არის სიმრავლე იმ ფუნქციებისა, რომლებიც უწყვეტია თავის პირველ წარმოებულთან ერთად იშუალებს. სანამ გადავიდოდეთ ერთი განტოლების შესწავლაზე, განვიხილოთ მისი ერთი კონკრეტული კერძო შემთხვევა. ანუ შემთხვევა განვიხილოთ, როდესაც p1 ფუნქცია არის იგივურად 0. ასეთ შემთხვევაში ერთი განტოლება მიიღებს შემდეგ სახეს. მოდით აღვნიშნოთ ეს განტოლება 1 შტრიხით. მაშ განვიხილოთ 1 შტრიხი განტოლება. ეს იქნება x-ის წარმოებული უდრის p0 x tells e schwarz. ესეგი ეს ერთი შტრიხი განტოლება არის f-ი განტოლების კერძო შემთხვევა, მიღებული რა გზით, რომ p0-ის ნაცვლად ჩავსვით 0, ანუ p0-ის ფუნქცია ავიღეთ იგივე 0-ის ტოლად. ამ განტოლების ამოხსნა ძალიან მარტივად შეიძლება.
განვიხილოთ ნებისმიერი წერტილი, ინო, ენო წერტილი, ი შუალედი და ვაინტეგროთ ერთი შტრიხი განტოლება, როგორც მარჯვენა მხარე, ისე მარცხენა მხარე, ტენორი და ტემპი. ინტეგრალი ტენორიდან ტემპზე x შტრიხ s და s უდრის ინტეგრალი ტენორიდან ტემპზე p ნო s d s. ტე იცვლება ისევ მთელ იშვიათს. ماشي ნიუტონ ლაიბნიცის ფორმულის თანახმად ჩვენ ვიცით რომ ეს ინტეგრალი x ფუნქციის წარმოებული და რა იქნება ეს იქნება x ტეს გამოკლებული x ტენო წერტილში. ამდენად შეგვიძლია ეს გადავწეროთ უკანასკნელი გამოსახულების შემდეგი სახით ეს იქნება x ტენოს მიმატებული ინტეგრალი ტენორიდან ტემპზე p ნო s d s აღნიშნავთ s 2-ით ეს გამოსახულება ყოველი ტესტვის იშუალითითა. მაშინ ასე 2-ის გამოსახულებით მოცემული ფუნქცია არის ამონახსნი ერთი შტრიხი განტოლების. მართლაც თუ გავაწარმოვებთ o ტოლობას მივიღებთ ერთი შტრიხი განტოლების. რამდენად ჩვენ შევძელით გვეპოვნა ერთი შტრიხი განტოლების ამონახსნი და ორი გამოსახულება გვიჩვენებს, რომ ერთ შტრიხ განტოლებას გააჩნია ამონახსნების უსასრულო რაოდენობა. მართლაც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ x ისეთი ფუნქცია, რომელიც ტელო წერტილში უდრის რაღაცა წინასწარმოთქმულ ცნობილ ნამდვილ რიცხვს და ნებისმიერი აი ამ ნამდვილი ცნობილ რიცხვისათვის x 2-ით მოცემული, ორი ფორმულით მოცემული ფუნქცია x იქნება ამონახსნი ერთი შტრიხ განტოლების. რამდენად ერთ შტრიხ განტოლებას გააჩნია ამონახსნი უსასრულო პარამეტრი. სამაგიეროდ იგივე ფორმულა 2 გვიჩვენებს, რომ ყოველი კონკრეტული ტენოლისთვის და ცენოლისთვის, ანუ ისეთი ამონახსნი, რომელიც ტენოლ ცენოლ წერტილზე გაივლის, ერთი შტრიხ განტოლებას გააჩნია ერთადერთი და ეს ამონახსნი მოიცემა 2 ფორმულით. ამდენად, ახლა თავი მოუყაროთ ყოველივე ნათქვამს. ერთი შტრიხი განტოლებას გააჩნია ზოგადად უსასრულო რაოდენობა ამონახსნების, რომელიც ორი ფორმულით მოიცემა, მაგრამ კონკრეტული ტენოლის და ცენოლისთვის, ანუ ისეთი ამონახსნი, რომელიც გაივლის დეკარტული სიბრტყის ტენო ცენო წერტილზე, ესეთი ამონახსნი ერთი შტრიხი განტოლებას გააჩნია ერთი, მხოლოდ ერთი და მოიცემა ისიც აი ამ ორი ფორმულით, სადაც x ტენოლი იქნება ცენოლი. ეხლა გადავიდეთ და დაუბრუნდეთ ერთ განტოლებას. ერთი განტოლების ჩვენ უკვე ვიცით განსაზღვრული გვაქვს თუ რა სივრცეში ბეძებთ ამონახს, ეს იქნება წარმოებულთან ერთად უცხოეთ ფუნქციათა სივრცეში. პ0 და p1 გამოიყენოთ არის უცხოეთი ფუნქციები და ეხლა გვაინტერესებს ერთი შტრიხი განტოლებისთვის დადგენილი თვისებები თუ არის ძალაში ერთი განტოლებისთვის. ანუ რამდენი ამონახსნი გააჩნია ზოგადად ისე აგრეთვე უსასრულო ამონახსთა რაოდენობა ერთი განტოლებისთვის თუ არა და თუ ავიღებთ კონკრეტულ პირობას დავსვამთ, ანუ დავიწყებთ ძებნას ისეთი ამონახსნებისა, რომლებიც რაღაც ტენოლ წერტილში უძრიეს ნებისმიერ ცენოლს, დავაკვირდით ამას ორი პირობა, იქნება თუ არა ერთადერთი ამონახსნი ერთ განტოლებას ისეთი, რომელიც აკმაყოფილებს ორ პირობას. აქ შემოვიღოთ ასეთი ტერმინი, რომ ერთ განტოლებას ორ პირობასთან ერთად უწოდებთ ხოლმე ერთიორ უკვე ამოცანას, ერთიორ ამოცანას. კონკრეტულად აი ამ ამოცანას, როდესაც ჩვენ ვეძებთ ერთი განტოლების ისეთ ამონახსს, რომელიც რაღაც კონკრეტულ წერტილში რაღაც კონკრეტული რიცხვის ტოლია, ქვია საწყისი ამოცანა ან კოშის ამოცანა. მას შეგვიძლია ახლა ახალი ტერმინების საშუალებით გამოვთქვათ დასმული შეკითხვა. ერთი კოშის ამოცანას გააჩნია თუ არა ერთადერთი ამონახსი.
აი ამ შეკითხვას პასუხს გაგვცემს თეორემა, რომელიც უკვე მოცემული არის კონსპექტში. ჩვენი პირველი რიგის PV დიფერენციალური განტოლება არის 1:7 განტოლება, ხოლო საწყისი პირობა, იგივე კოშის პირობა არის 1 პირობა. აი ამ განტოლებაში კონსპექტში უკვე უცხო ფუნქცია აღნიშნული გვაქვს 5, მაგრამ იმედია ეს დაბნელებას არ გამოიწვევს, როდესაც ჩვენ წინამძღოლებებში x-ი ჰქონდა აღნიშნული უცხო ფუნქცია. მაშინ ასე თეორემა 1:1, რომელიც გვეუბნება, რომ თუ p1 და p0-ი კოეფიციენტები არის უწყვეტი ფუნქციები, აი ეს პირობა, მაშინ ნებისმიერი t0-ი რიცხვის წერტილისათვის იშუალებიდან და ნებისმიერი ნამდვილი რიცხვი t0-ისათვის თურმე 1:7:8 ამოცანას გააჩნია. ხოლო 1 ამ მონახსნი და ეს 1 ამ მონახს მოიცება 1:9 ფორმულით. ამდენად ეს თეორემა ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს გვაწყობილებს, რომ გარდა იმისა, რომ გვაქვს ამ მონახსნის ერთადერთობა 1:7:8 კოშის ამოცანისათვის, ამაზე მეტი, ეს ერთადერთი ამ მონახსნი ყოველთვის შეგვიძლია გამოვხატოთ კონკრეტულად აი ამ 1:9 ფორმულით. ეხლა მოვიპოვოთ ამ თეორემის დამტკიცება. ვეძებოთ u ფუნქცია შემდეგი სახით. აი 1:10 ფორმულა. თქვა, d არის რაიმე უწყვეტი, უწყვეტად წარმოებადი ფუნქცია და მაშინ აი ამ ტიპის, აი ამ სახით ვეძებოთ. ცხადია, აი ამ ფორმულიდან პირდაპირ გამოდის, რომ v იქნება vt იქნება ეხარისხეთ ინტეგრალი t0-დან t-მდე მინუს ნიშნით p1s ds-ი გამრავლებული u t-ს. ახლა თუ vt-ს გავაწარმოებ როგორც ორი ფუნქციის ნამრავს, თან პირველი ფუნქცია კი რთული ფუნქციაა, ხო? ანუ გამოვიყენებთ ფუნქციათა ნამრავლის გაწარმოების წესს და რთული ფუნქციის გაწარმოების წესს, მივიღებთ, რომ v ფუნქციის წარმოებული არის გამოიხატება აი ეს. ახლა გავახსენოთ, რომ u არის ჩვენი განტოლების ამონახსნი, ხო? u შტრიხი, u დრის, აი შევხედოთ p1t t მიმატებული p0t და შეგვიძლია u შტრიხის ნაცვლად, ანუ u წარმოებულის ნაცვლად ჩავწეროთ განტოლების მარჯვენა მხარე ჩვენი 1-ად გამოსახულებაში, აი ამ გამოსახულებაში. თუ u1-ის მაგივრად ჩავსვათ, u1-ის შტრიხის მაგივრად ჩავსვათ ჩვენს განტოლებას, მივიღებთ, რომ v შტრიხი u დრის, აი ამას რასაც აქ ხედავთ. ამდენად,